ხელი 12 საათზე მოხდა კიდევ აფეთქებები, ისევ სამებიდან ისროლეს ოსებმა, ოსმა ასე უგიათიდან, უფრო სწორად. ხალხი შეშინებულია. დაბომბეს სოფელი ნული, ჩამოყარეს მსხვილკალიბრიანი სნარიად ჭურვები. საბედნიეროდ ყველაფერმა კარგად ჩაიარა. მათი შეშინებული ბავშვები და ქალები თითქმის გავიდა სოფლიდან. კოვალენკოსთან ერთად კონფლიქტის ზონაში დღეს კიდევ 19 ქვეყნის ელჩი ჩავიდა. დიპლომატებმა ნიქოზი და ფრონეს ხეობის ორი დაბომბილი სოფელი ავნევი და ნული მოინახულეს. მათ პირადად დაათვალიერეს დაცხრილული სახლები და ეზოები. ნანახმა ელჩებზე მძიმე შთაბეჭდილება მოახდინა. Что мы видели несколько села и только что случилось последние дня, что у меня очень ценные впечатления. ელჩების ვოიაჟი კონფლიქტის ზონაში საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინიციატივით მოეწყო. დიპლომატებს ფრონეს ხეობაში ვანო მერაბიშვილის მოადგილე ეკა ზღულაძე სახლდა. ჩვენ შესაძლებლობა მივეცით პრესას და დიპლომატიურ კორპუსს, რომ არ დაყრდნობოდნენ მარტო ჩვენს სიტყვებს, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ არ ვემზადებით ომისთვის და ჩვენ არ ვუტევთ ოსურ მხარეს, იმიტომ რომ ჩვენთვის არ არსებობს ცალკე ქართული მხარე და ცალკე ოსური მხარე. ჩვენ ვაჩვენეთ ის სახლები, რომლებიც დაზიანებულია ძალიან მძიმე არტილერიული შეტევების შედეგად. ფრონეს ხეობის სოფლები ელჩების ვიზიტამდე რამდენიმე საათით ადრეც დაიბომბა. წუხელ ავნევს და ნულს მსხვილკალიბრიანი იარაღიდანაც ესროდნენ. დიპლომატებს მოსახლეობამ ის ადგილები აჩვენა, საიდანაც ქართულ სოფლებს თითქმის ყოველდღიურად εσხმიან თავს. Они сидят там, получают получку из России, и оружие, сидят, ну, и стреляют. დიპლომატების ვიზიტი რამდენიმე საათს გაგრძელდა, თავიანთ დასკვნებს ისინი ხვალიდან უკვე საკუთარ მთავრობებს გაუზიარებენ. ერთ პატარა ინტერვიუს ჩავწერდი რა თქვენთან რა. რატო? ალო. აა. Группа мониторинга тоже зафиксировала и 100-миллиметровые стреляли. Она или 15, или Т-55. Масла вагон подливается больше ничего. მამუკა ყურაშვილი რუსეთის ელჩის 1 და 2 აგვისტოს ოსი სეპარატისტების მიერ დაცხრილული ქართული სოფლების შესახებ ინფორმაციას დღეს მთელი დღის განმავლობაში აცნობდა. ქართული სამშვიდობო ძალების სარდალმა ვიჩესლავ კოვალენკო შერეული სამშვიდობო კომისიის მონიტორინგის დასკვნაზეც ესაუბრა და რუსი სამშვიდობოებისგან სიტუაციის სწორად შეფასება მოითხოვა. ეგ არის კონსტატაცია ფაქტის. როგორც იქნა ვეღირსეთ, რომ ივანოვი, იცით თქვენ, გააკეთა პრესსამსახურმა განცხადება თვითონ იმ მონიტორინგების დასკვნებზე დაყრდნობით, რაც იყო რეალურად სურათი ასახული, ეს მოგონილი არ იყო, თქვენ თვითონ ნახეთ რა აფეთქებები იყო. დოკუმენტი კი, რომელიც თემურ იაკობაშვილს ხელში უჭირავს, შერეული სამშვიდობო ძალების მონიტორინგის დასკვნაა. დოკუმენტს ხელს რუსული სამშვიდობო ძალების სარდალი გენერალი კულახმეტოვი აწერს. 83, 85, 120 და 122 მილიმეტრი. ეს იმ ნაღმტყორცნებისა და ყუმბარტყორცნების კალიბრებია, რომლითაც ოსი სეპარატისტები მონიტორინგის თქმით ქართულ სოფლებსა და პოლიციის საგუშაგოებს 1 და 2 აგვისტოს ცხრილავდნენ. აღნიშნული იარაღის გამოყენება კი კონფლიქტის ზონაში აკრძალულია. ჩვენ მოვითხოვთ ყველა ამ ჩამოთვლილი მძიმე შეიარაღების ამოღებას სეპარატისტული მხარიდან და ეს არის ვალდებულება სამშვიდობოებისა. საჭიროა მოხდეს ერთობლივი ქართულ-რუსული კონტროლის განხორციელება როკის გვირაბზე. შერეული სამშვიდობო ძალების მონიტორინგმა, რომელშიც ეუთოს წარმომადგენლებიც არიან, დასკვნის ერთი ნაწილი სროლების შედეგად დაზარალებული მოსახლეობის მონაყოლზე დაყრდნობით დაწერეს. კონფლიქტის რეგიონის მოსახლეობას სამი დღის წინ მომხდარის გახსენება არც დღეს გასჭირვებია. ერთი ნარიადი რო ჩამოვა და ჩემი სახლის უკან აგერ მეზობლის იმაზე დაეცა, დაიხვრი და სულ ყველაფერი და გამოვიდა ჩემი მეუღლე რომ გადავხედო იქიდან სახურავი ხო არ ჩაინგრა, ისეთი ხმა ქონდა რომ მე მეგონა თაზე დაგვენგრა ყველაფერი. ცხინვალიანაც ისროდნენ. და აი აქედან სამშვიდობო ჯარები აქედანაც ისროდნენ, მაგრამ ცხინვალიდან იმდენი სროლა არ იყო, მარტო ავტომატების სროლა იყო, მაგრამ ამ რუსებიდანაც თუ რა ვიცი, ქვემეხი იყო, რა პულიმიოტი იყო, მე არც ვიცი, მე გლეხი ქალი ვარ, რა ვიცი რა იყო, იმის დაეცა ჩემ სახლსა. ადგილობრივი მოსახლეობის მდგომარეობით შეშფოთება შემთხვევის ადგილზე ჩასულმა უკრაინის ელჩმაც გამოთქვა. Я очень сожалею, что все, кто задействован в этом конфликте, в том числе и международные организации, уже на протяжении очень многих лет, 17 лет, не могут предложить тот механизм и тот формат, который бы дал бы возможность этим людям свободно. И безопасно жить на этой земле. მონიტორინგის დასკვნის მიხედვით სიტუაციიდან ერთადერთი გამოსასვლელი გზა დიალოგია. დიალოგი კი შესაძლოა 7 აგვისტოს ცხინვალში თემურ იაკობაშვილსა და ბორის ჩოჩიევს შორის გაიმართოს.